მათ ერთმანეთი გაიცნეს. მობრძანდი გენაცვალე. ისე როგორც ინდურ ფილმებში. ეგ ძმაო ქალიშვილია, უეჭველი ვიცი. ჩემი ლამაზი გოგო, ფულიან ბიჭს უნდა გავაყოლო. უკაცრავად. წამოვიგულაოთ. ვა, ფერარი? არა, მაზერატია. წამო. ეს გოგონა ტაოტიანი ქალიშვილია. უბიწო, ჰაეროვანი. მისი ფუჩუ არ ყარს. მამაჩემი ბიზნესმენია. სერიოზული ბიზნესები აქვს მოსკოვში. მე გავარკვე მამაშენის ბიზნესების ამბებს. ოდნოები გაქვს? დამამატებ? აბა რა. როგორც ყოველთვის გოგონა დილემის წინაშეა. დაიბინძულოს ხვრელი თუ ხელუხლებელი დატოვოს უკვე დიდი ხნის დასვალებული აკლდამა. ფუჩუ სველია. აუ, რა მაგარი ყოფილა. ამდენი ხანი რამ მომათმენინა? ჰა, გევასა ბოდიში და ჩემი თოხი. რაც გავსინჯე იმის მერე სულ მინდა. გინდა მოგხნა კიდე ერთხელ? შეხედეთ, რა ბედნიერია, რაც ნიშნავს, რომ მისი ფუჩუ სველია. მიდი, შემაფასე. მაგარი ხარ რა. შეაფერისთო მამაშენს არაფერი ბიზნესები არ აქვს. რა ტყუილს ვამბობ? მამა არ მიშვებს. მამამისი მაგარი ნაბოზარი ტიპია. ეხა მაგას ცოლად მოგვაყვანიებ. ნიკმა ყველაფერი გაგვიბაზრა. შენი ჭოდიკალა დედა მოტყან. შიგ ხო არ გაქვს? ეხლა ცოლად უნდა მომიყვანო. შენ გაფახე ჩემი გოგო?